აბა მოამზადეთ მწვავე მოსაზრებები. ევროვიზია 2014-ის ქართველი მონაწილეების ვინაობა ცნობილია. 2014 წელს ევროვიზიაზე თავსაშკარად შინაურულად ვიგრძნობთ. წლებანდელ კონკურსზე ჩვენს ქვეყანას ჯგუფი შინი და მარიკო ებრალიძე წარადგენენ. ამის შესახებ ცნობილი საზოგადოებრივი მაუწყებლის მიერ გამართულ პრესკონფერენციაზე გახდა. 2014 წლის კონკურსანტის ვინაობა ნოდიკო ტატიშვილმა და სოფო გელოვანმა წარადგინეს. اسمي نبيا شيني دا ماريكو შემოქმედებით თვალსაზრისით რა თქმა უნდა მუსიკალურად ეს ყველაფერი იქნება ძალიან გამართული და ძალიან კარგი ისეთი როგორიც ჩვევია შინს და ისეთი შესრულებით როგორიც ჩვევია მარიკო ებრალიძეს. უკვე მეორე წელია საზოგადოებრივი მაუწყებელი ევროვიზიის მონაწილეებს კონკურს გარეშე არჩევს. ამჯერად კომისიამ აქცენტის გაკეთება ტრადიციულ ელემენტებზე გადაწყვიტა. ვარ უბედნიერესი პირველ რიგში, ვარ ძალიან დიდი პასუხისმგებლობით დამოკიდებული ამ ყველაფერზე, ძალიან ვღელავ, ძალიან ნერვიულობ, მაგრამ არ მინდა რომ ამ ყველაფერმა ხელი შემიშალოს. ჯერჯერობით კომპოზიცია, არც სცენოგრაფია, არც ვთქვათ კლიპი, არც არანაირი ჯერჯერობით არ ვიცით. ყველაფერი ასე მზადების პროცესში არის, სულ დღეს გავიგე ყველაფერზე, რომ მეც დიდად ინფორმირებული არ ვარ. ჯგუფიშინი პრესკონფერენციაზე სკაიპით ჩაგვერთო. კოლექტივი გერმანიაში იმყოფება. შესაბამისად სიმღერის მოსამზადებლად მარიკოს და შინს ინტერნეტით კონტაქტი უწევთ. ჩაწერებისთვის ყოფილი ჯეოსტარელი გერმანიაში რამოდენიმე დღეში გაემგზავრება. თავად შინი კი თბილისს 28 თებერვალს დაუბრუნდება და ვიდეო რგოლის მზადებაც დაიწყება. ჯგუფი შინი ეს იყო ძალიან დიდი მსჯელობის შედეგად, ბევრი მოსინჯვის შედეგად. ეს მე ყოველ ფერს თავიდანვე ვამბობდი რომ მე წელს მინდა ევროვიზიაზე ვიხილო ჯგუფი და საერთოდ მუსიკა რომელსაც აქვს ძალიან კარგად გამოხატული ქართული ელემენტი. ვიფიქრეთ ჯგუფში სადა მარიკო ებრალიძეზე, იმიტომ რომ მარიკო ებრალიძეს და ჯგუფი შინის ექსპერიმენტი ერთხელ უკვე შედგა. ეს იყო საინტერესო ექსპერიმენტი. ჩვენ ჩავავლეთ ამას და ვიფიქრეთ რომ განვავითარებთ, იმიტომ რომ ყოფილიყო თაობა განსხვავებული. თაობა არამარტო ასაკობრივად და მუსიკალურადაც განსხვავებული. შემოგვიერთდი, ანუ Join Us 2014 წლის ევროვიზიის სლოგანია. ეს უკანასკნელი კოპენჰაგენში 6-დან 10 მაისის ჩათვლით გაიმართება. ამჯერად საქართველოს სახელით ფესტივალზე ჯგუფი შინი და მარიკო ებრალიძე გაემგზავრებიან. ჯერჯერობით სიმღერა მზადების პროცესშია, თუმცა კონკურსამდე დიდი სამზადისის პერიოდია. გამომდივართ 8 მაისს მაყურებლის წინაშე პირველ ნახევარ ფინალში, ანუ პირველ ნაწილში სურ 8 მაისს იქნება 15 ქვეყანა, ხოლო რომელ ნომრად გამოვალ ჯერჯერობით უცნობია. მთავარი მისია უკვე მაყურებელმა და ჟიურიმ შეგვაფასოს 10 მაისს და მინდა აქვე აღნიშნო რომ წელს ევროვიზიის წესების მიხედვით ძალიან გაიზარდა ჟიურის უფლებები. ანუ ჟიური ყველა ქვეყანაში რომელიც აძლევს ხმას იქნება გამჭვირვალე, წელს პირველად დაიწერება მათი სახელი და გვარები და თუ ვინ რა ქულა მიცა. გარდა იმისა, რომ წინ საევროვიზიო სიმღერის ჩაწერა, შინის თბილისში ჩამოსვლისთანავე ვიდეო რგოლს კახა ბუხრაშვილი გადაიღებს. გარდა ამისა, წინა საევროვიზიო პერიოდში საქართველოს დანიიდან საპროდიუსერო ჯგუფი ეწვება, რომელიც მოკლე საიმიჯო კლიპს „ჩემი ქვეყანა, ჩემი დროშა“ დაამზადებს. შეგახსენებთ, რომ გასულ წელს საქართველოს სახელით ევროვიზიაზე ნოდიკო ტატიშვილი და სოფო გელოვანი სიმღერით „Waterfall“ წარსდგნენ. მიუხედავად იმისა, რომ დუეტმა მე-15 ადგილი დაიკავა, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრესის ჯილდო 4700 და აკრედიტირებული ჟურნალისტის ხმის მიცემის შედეგად დაიმსახურეს. 2014 წელს ევროვიზია სლოგანით Join Us კოპენჰაგენში გაიმართება. შინი და მარიკო ებრალიძე კონკურსზე მეორე ნახევარ ფინალურ დღეს წარსდგებიან. და ეს ის შემთხვევაა, როდესაც ქართველი განაწყენებული შემსრულებლებიდან ბევრი საზოგადოებრივი მაუწყებლის გადაწყვეტილებას წუნს ხმამაღლა ვერ დაუდებს. სულ რომ არაფერი, შინი არამარტო ჩვენთვისაა შინაური, ეს კი თავისთავად წარმატების ერთ-ერთი საწინდარია.